ზოგადად ძალიან ბევრი პროექტია, რომელიც ეხება ველო ინფრასტრუქტურის განვითარებას, თუმცა საბოლოოდ ეს პროექტები იმდენად არის გაფანტული სხვადასხვა უწყებაში და სხვადასხვა ესე ვთქვათ ერთეულში, სამთავრობო ერთეულში, რომ ფაქტიურად ვერ ხდება მათი ერთმანეთთან დაკავშირება. ავტობუსების გაჩერებასთან, მაგალითად მეტროს ჩასასვლელებთან მოიწყოს ველო პარკინგები ან ველოსიპედის გაქირავების სერვისი, როგორც არის მაგალითად ბათუმში. Რომელიც იქნება მიბმული მეტრომანზე, ჩვენ გვაქვს ესეთი პლასტიკური ბარათები, რომლითაც შეიძლება მეტროში მგზავრობა, ამ ბარათებით შეიძლება შესაძლებელი იყოს ველოსიპედის ქირაობა, იქვე მაგალითად ამოხვალ მეტროდან დაგხვდება ველოსიპედი, იქირავებ, წაიყვან და შემდეგ ამ ველოსიპედს დატოვებ სხვა, ვთქვათ, მოწყობილ ველოსადგომზე, სადაც ეს იქნება ჩვეულებრივი სისტემა, რომელიც არის სხვა ქვეყნებში, რომელიც არის სხვა ქალაქებში და რომელიც მუშაობს.